საქართველოს მორგი აღიარება ამჯერად სამოქალაქო ავიაციის სფეროში საერთაშორისო საავიაციო უშიშროების აუდიტის კვლევამ დაადგინა, რომ მგზავრების, ეკიპაჟის წევრების, მომსახურე პერსონალისა და მოსახლეობის დაცვა ქვეყანაში მაღალ სტანდარტებს აკმაყოფილებს. ამ მონაცემებით საქართველო რეგიონში ლიდერ პოზიციაზე არის ჩუბინძე გემოთ. 99.75% და ლიდერის პოზიცია რეგიონის ქვეყნებს შორის. ეს საქართველოს შედეგია საავიაციო უშიშროების აუდიტის შეფასებით. სამოქალაქო ავიაციის საერთაშორისო ორგანიზაციის აუდიტის შედეგების თანახმად, ქვეყანა მაღალი სტანდარტებით უზრუნველყოფს მგზავრების, ეკიპაჟის წევრების, მომსახურე პერსონალისა და მოსახლეობის დაცვას სხვადასხვა მართლსაწინააღმდეგო ქმედებებისაგან. მიმდინარე წლის 18-27 მარტს საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოში სამოქალაქო ავიაციის საერთაშორისო ორგანიზაციის იკაოს საავიაციო უშიშროების ღრმა და ყოვლისმომცველი აუდიტი ჩატარდა. შედეგები მეტყველებს საავიაციო უშიშროების ზედამხედველობის უმაღლეს სტანდარტებზე. საავიაციო სფეროში ქვეყნის მიერ გატარებული ლიბერალური საავიაციო პოლიტიკა, საავიაციო უსაფრთხოებისა და უშიშროების მაღალი სტანდარტების დანერგვა, ავიაციის სექტორში განხორციელებული და დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტები, ბოლო წლებში ამხრივ გატარებულ რეფორმებს უკავშირებენ ეკონომიკის სამინისტროში ბაზარზე ახალი ავიაკომპანიების შემოსვლას. ხაზს უსვამს იმას, რომ ჩვენი ქვეყნისადმი ნდობა საერთაშორისო საავიაციო მოთამაშეების მხრიდან კიდევ უფრო მეტად იზრდება. ეს რა თქმა უნდა ჩვენ ქვეყანას დაეხმარება იმაში, რომ მოიზიდოს კიდევ უფრო მეტი ავიაკომპანია. კერძო სექტორი განმარტავს, რომ ღიაცის პოლიტიკის პარალელურად საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ ავიაგადამზიდავებისათვის ფრენის უსაფრთხოების მოთხოვნები გაამკაცრა, რამაც ადგილობრივ ავიაბაზარზე მსხვილი საერთაშორისო მოთამაშეების, მათ შორის დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიების შემოსვლა შეუწყო ხელი. მგზავრთა ხელს შეუწყობს დარგის განვითარებას, ქართული ავიაციას, ასევე რა თქმა უნდა ხელს შეუწყობს ეკონომიკის განვითარებას და ეს სტიმული იქნება, რომ მომავალი წელი კიდევ უფრო მომზადებული და კიდევ უფრო, ესე ვთქვათ, შეხვდეთ. სამოქალაქო ავიაციის უშიშროების აუდიტის მიხედვით დასტურდება, რომ ეროვნული მარეგულირებელი ნორმების შემუშავება, ავიასპეციალისტებისა და საავიაციო უშიშროების პერსონალის ზედამხედველობა საერთაშორისო საავიაციო სტანდარტებთან სრულ შესაბამისობაშია.